შეიძლება იყოს ძალიან კარგი ხელოსანი, ძალიან კარგი სტილისტი, მაგრამ კონდეს სხვა მიდგომა იმ ხრივ, რომ არ ჯეროდეს იმის, რომ ის შეიძლება გახდეს დაავადების წყარო. ქუთაში სალონებისა და აკუპუნქტურის ცენტრების მონიტორინგის პროცესი გრძელდება. ქუთაში საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრის წარმომადგენლის ვლადიმერ სამხარაძის განმარტებით გასულ წელს მათ მიერ 79 ასეთი ცენტრი გადაკონტროლდა. ორჯერ ადათ, შედეგად კი 6 სამართალ დარღვევის ოქმი დაიწერა. ძირითადად იყო დეზინფექცია, სტერილიზაციის წესების დარღვევა, რომელმაც შეიძლება ტრანსმისიული და კონტაგიოზური დაავადებების გავრცელება შეუწყოს ხელი, როგორიცა ბ-გეპატიტი, გეპატიტი, შიცი, ვენერიული დაავადებები და ასე შემდეგ. კონტაგიოზური და სოკოვანი დაავადებები, ბღერი და ესეთები, კანიდან და შეხებით გადამდები დაავადებები. წინა ჩათვლებში გითხარით კიდევაც, რომ მომატებული აქ ბანდილოსნებში თმის მიზეზი, თმის სხეულისა და თმის ძირების სოკოვანი დაავადება, რომელიც ხასიათდება 100%-იანი კონტაგიოზურებით, ანუ ყველა შესაძლებელ შემთხვევაში გადამდებია. თუ არ მოხდა პარსი ინსტრუმენტების, იგივე სავარცხლების, მაკრატლების, საკრეჭი ბანქანების მაღალი დონის დეზინფექციის ჩატარება. ესეთი დარღვევებისათვის, რომელსაც რეაგირება მოახდინეთ, შეგიგა სამართალ დარღვევებს ოქმი. ვლადიმერ სამხარაძის განმარტებით მათ მიერ საკითხზე მუშაობა ჯერ კიდევ 2016 წლიდან დაიწყო. პირველი ეტაპი ტრენინგებს მოიცავდა, მეორე გაფრთხილებასა და სპეციალური კითხვარების შედგენას. სალონების თანამშრომლებისათვის პირველადი მონიტორინგის შედეგი კი სახარბიელო ნამდვილად არ იყო. პირველადი მონიტორინგის დროს საკმაოდ ცუდი მდგომარეობა დაგვხვდა. ის კი არა, რომ აი საშუალო და საშუალოზე უკეთეს, საშუალოზე ბევრად ნაკლებ. ეს მიზეზი ძირითადად რა იცით, რომ თვითნასწავლი ხელოსნები გვყავს უმეტესობა. სულ რამდენიმე ხელოსანი ვიცი ქუთაისის რეალობიდან, რომელსაც ან მოსკოვში, ან ბალტიისპირა ქვეყნებში აქვს დამთავრებული და არიან საბერძნეთ და თურქეთიდან ნასწავლის, მაგრამ ისინიც იქ საბერძნეთ თურქეთიდან ჩამოსულებიც თვითნასწავლები არიან. ხელოსანმა ისწავლა ხელოსნისგან ხელობა. ჩვენ რაც ჩავატარეთ ტრენინგები, მის შემდეგ კიდე ახალ-ახალი სალონები გაიხსნა. ხანდახან ხუმრობით ვამბობ, სალონები ფაროსარასავი მრავლდება, თქო და ახალი საკითხები გამოვლინდა. შედეგად თებერვალი ისევ ტრენინგების სერიას დაეთმობა აცხადებს ვლადიმერ სამხარაძე. პარალელურად გაგრძელდება ამ დაწესებულების კონტროლიც, რადგან არა წლიდან წლამდე, არამედ თვიდან თვემდე იმატებს ქალაქში სილამაზის სალონების რაოდენობა, განმარტავს ვლადიმერ სამხარაძე. მხოლოდ სამართალდარღვევის ოქმი და საჯარიმო სანქცია ვერ გააკეთებს იმ საქმეს, რასაც პირადი ურთიერთობიდან შეიძლება მივახციოთ და კიდევ ერთხელ მინდა, რომ ეს დავიტვირთო მე ჩემი თავი პირადად და ეს ტრენინგები ჩავატარო. სადღაც ალბათ თებერვლის თვეში მაქვს დაგეგმილი, თუ რაიმე ხელშემშლელი პირობები არ იქნა. სალონებისა და ტატუირების ცენტრების კონტროლის გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ ცე-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში მიიღო. ამ დაწესებულებების კონტროლი ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დაევალა და ქუთაისში შესაბამისად აიფ საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს ცენტრს. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.